მიცკევიჩის ტერიტორიაზე. ხო და წავიდეთ სამსახურში. რაღაცა თხლად გამოვიკვაწე, აღარ ვიცხარ ხო რა ჩავიცვა. გუშინ ბაკურიანის ვიდით ვიყავი და ხალხი ტოპით დადიოდა. დღეს ცოტა შევთხევდი და ხალხი პალტუთი დადის. რაშია საქმე ვერ გამიგე. დაკუთული დღეა დღეს ძალიან. ბედნიერი დღე ყოველას ხალხო ეს რა არის ახლა? სად არის გადაფინილი? სპარში შევივლე. რაღაცა საქმე მაქვს და ნუ სამსახურთან ვარ. გამოდობა. აგა. აიმე, როგორც ხელა მიშველეთ, ვიწვი ხალხო. დავიწვი, გადავიწვი და გადავიბუგე. თქვენ არ ვიცით ცხელად თუ არა, მაგრამ მე ცხელა კაცკას ტოვებულად. დადი, ალი მამა იქითო შეიძლება. ახლა როგორ ხართ ხალხო? შეშვებით. ხო, კარგად ხართ. მადი, შენ დაილაპარაკე განსა. დედიკო, ერთი წუთი კარტოფილი დავთალო, კარგი? წაფელი თუ გინდათ. შეკვეთებზე რო იძლევი ჩვილო სადილებთან დაკავშირებით, მაგას კეთება უნდა. შეგახსენებთ რამენაირად. ესაუბრე დედი, თუ აღარ გინდა, გავთიშოთ. გინდა გავთიშოთ? გავთიშო საყვარელო? კარგი დედი. ჰაი ხალხო. კარტოფილი დავთალოთ, თუ შეიძლება. რაღაცა ვიძე ეტყობა რომ გადასაყრელია, მაგრამ აბა რა გითხრათ. გამოცვლის დრო არა გვაქვს, ხელები დავიბანეთ და უცებ უნდა დავთალოთ. მიესალმე ჯე. დედა მივესალმე, რომ შეიძლება მივესალმე შვილი. ერთოჭემო მიესალმე ჯერო. როგორი ვიდით მივდივარ და როგორი მოვდივარ კი მხედავთ აგერ. აი არ მიყვარს ესეთი კარტოფილი. სადაც არც სახელი ასერი არც გვარი და ყველაფერი რომ საერთოდ არ მიყვარს ამოჭრილი კარტოფილები. აი დათლის დროს რომ ამოჭი ჩქნულია, აი ძალიან არ მიყვარს. ხა სხვა რა გზა გაქვს ადამიანს მიირთმევ, მაგრამ ზოგადად არ მიყვარს. არ აქვს მნიშვნელობა მე მივირთმევ თუ არ მივირთმევ, ნუ არ მიყვარს რა. დედას გეფცებით ნაგავი უფრო მეტი გამოდის ხოლმე ვიდრე კარტოფილი, რაც რჩება საბოლოოდ. როგორ ხართ ხალხო? ხო ხართ კარგად. ჯერ მეტყვის თვითონ ჩამირთე დედაო და ეხლა რაღაცა მე ეტყობა რომ მიირთმევს ვერ საუბრობს ეგრე და ეხლა აღარ უნდა. შვილი ბლოგერი მყავს. ოფიციალურად იცის ბავშვმა მისალმება როა საჭირო და დედა ეს რამ ხელა მიშველეთ. მე საერთოდ დიდი კარტოფილები არ მიყვარს. ყოველთვის ვარჩევ ხოლმე შედარებით პატარა ზომებს, მაგრამ აქ ჩემთან გვერდზე აქვთ ვეშაპი კარტოფილები. ესე იგი 2-3 დღეა მინდა ნაყინი, აი როგორ ვერ აგიხსნით. ესე იგი აი რომ დაწვებით ახლა ნაყინი მაჭა. ეგრე მინდა. მაგრამ ვიკავებ თავს. ჯერ ერთი იმხელა კალორია აქვს მაგას იმხელა, რომ ეგ რომ მივირთვა, ნუ ცოტა ისე შევავიყო მერე რა. თლად დანაყრებული ვეღარ ვიყო და ამიტომ ჯერ არ მინდა. იმიტომ რომ ისედაც საკმაოდ აბურია დედა ჩემი რო აქ იყო და არ მინდა ნამდვილად, მაგრამ ახლა მომავალში მინდა ვიყიდო ბაუნტი მითხრა ჩემი ქმარმა, გაგიჟებულია ისე მოეწონა. ჭკუიდან არის კაცი გადასული ეგეთი ფილმი ჭამიაო. თუ არ ცდები ხო, ვუთხარი კიდეც რომ მე მომიტანე მეთქი რო წამოხვალ. ერთი დღე უნდა შევინახო მაგისთვის თავი. ახლა არა, ოღონდ და უნდა გავსინჯო. თუ გაგისინჯავთ მითხარით როგორია, ჩემ ქმარს ძალიან მოეწონა. მე არ ვიცი არ მიჭამია ნამდვილად. სხვათა შორის იმაშიო მაცივარშიო და ჩემო მეუღლე მიყიდა ისე როგორც შოკოლადი. ხო და იქ ხო არეულად დევს ხოლმე ხანდახან აი შოკოლადები და ისინი ერთად. ხო და წამოუღია ვაჟბატოს ნაყინი. თუ შეიძლება. სად არის დედიკო? აუ სიყვარულო შეგიძლია მოძებნო.
ხო და ამასობაში გოგოებო აღმოჩნდა ნაყინი, რომელიც ძალიან მოეწონა. ხო და როგორია ნამდვილად ვერ გეტყვით, გემოთი, მაგრამ ჩვენქვენ ძალიან მოწონს. ამ კარტოფილს ეტყობა რომ მოყინულია, მეგობრებო, როდის მოასწრო მოყინა ვერ გეტყვით. მაგრამ რაღაცა დედი მოძებნე ახლა, ვინ წაიღებდა, ან საწაიღებდა, ან ვის რა თუნდა, ახლა ეგ ნული ზომა ჩუსდი. მეხმარია. მოდი გავრეცხოთ ჩვენი ვეშაპები. ესე იგი, გოგო, ისე გავხიზნდი დღეს მეტროში. ქალბატონი შემოვიდა და ცოტა ისე იყო რა, თავს ვერ გრძნობდა კარგად. ასე კი ქალბატონი იყო და მიეყოდა იმას და მე წინ ხალხი იდგა მოკლედ და ქალბატონმა უთხრა, "ცუდად ხომ არ ხართო?" და არაო, რანუ ეს შეიჩმუშნასავით. იჯდა 4 ბლეყვე არც ერთმა ადგილი არ დაუთმო. არც ერთმა ასაკიან ქალბატონს, რომელიც ძლივს იდგა ფეხზე, ხან იქ მიეყოდა, ხან აქ მოეყოდა. მამის მოტანილი აქ არის. მე არ ვიცი ხალხო. და ხითხითებდნენ, ხარხარებდნენ რაღაცა, ვითომ არ შეიმჩნიეს ეს ქალბატონი რა, ეხა გეხოწები ჩოჩქოლი რო ატყდა და რამე ხო არ გნებავდა რაღაცა. მერე ვიღაცა გოგონა ადგა მეორე მხარეს რო იჯდა და იმან დასვა და ეს 4 ამხელა ბლეყვე გადმოჯგიმული გდია და არც კი იფიქრეს რომ შემძლო ერთ-ერთი მაინც ამდგარიყო, ხო? როცა ესეთი ვითარება და ვიღაც არის ცუდად რა გაჩერებთ კაცებო, როს ხეთხართ, ეხლა ვერ დავიჯერებ. შესაძლოა რომ ადამიანი იყოს ამ დროს ცუდად. ჩვეულებრივი ამბავია, აბსოლუტურად მესმის. 4-ვე? 4-ვე ცუდად იყო? არ მგონია რაღაც ძალიან მეეჭვება. ესე 23-22 აი რაღაც ამასაკის ბიჭები იყვნენ რა, 18, აი ესე ამასაკის. ყველა ამ ბიჭების აი მაგჯდომით გამოხატულ კულტურობას უყურებდა რა, ყველა. ნერვები მომეშალა. აი თარო გინდა რაღაც უთხრა და აი თარო უკვე ისე ხარა. რა უნდა უთხრა გეხოცები ახლა. რა. მე იმასაც საზღვრავ რომ მაგ დროს ახლა რაღაც უთხრა შეიძლება გაგინოს კიდეც ხალხო ვერ არის ხალხო ხედავთ. დილის 8-დან რო ხალხ შეუძლია გამოგვანძღოს, ესე იგი ვერ არიან კარგად ხა რა თუნდა მაგას თქვა. ვიღაც ქალბატონმა რო დამიწერა. გუშინ იმას გამოეხმაურა ახლა სხვას რომ მართალი უთქვამსო, ესე იგი შეზეო. მეტი საქმე არა გაქვს ამ ხელახავს რო ცაცარებო. წარმოგიდგენიათ, ხალხი დილა უთენია იცის იმისთვის, რომ უზარმაზარი ნეგატივი მოგაფრქვიოს, რაზე ვლაპარაკობთ, რა ადგილის დათმობაზე ვლაპარაკობთ. მადლობა ღმერთს, რომ არიან კაცობრიოსეული ადამიანები, რაზეა საუბარი, მაგრამ რა ვიცი. თითქოს ბევრი გვინდა რომ იყოს. რა დავაწობი ხა ეს უბედური. უცებ-უცებ ჩავყაროთ ტაფაში გოგოებო და დავლიოთ ყავა, მე ვყავთ ხორბალ შემიძლია, მაგრამ მანამდე კიდე გავყეცო. მოდი ვისაუბროთ. თან ყავაც დავლიოთ, თან ყველაფერთან ერთად მივაყოლოთ აი ეს სადახარ შვილო. სადღაც ეს 82 და რაღაც კალორია, სიმართლე გითხრათ, ალპენგოლდი თხილის მერჩი ვინა, მაგრამ დამას წრომარი კომდა. ამიტომ ამის მირთმევა მომიწევს, მაგრამ ის უფრო მინდოდა. მაგრამ ამასაც გემრიელად ჩავახრამუნებ. თან ძალიან მინდა ვისაუბროთ გოგოებო ევროვიზიის თემასთან დაკავშირებით, რომელიც არის ძალიან აქტუალური, არის ერთი ამბები მით უფრო TikTok-ზე. ძალიან უზარმაზარი ჰეითი, ვინც მოусმინეთ ევროვიზიაზე წარსადგენის სიმღერა და ზოგადად საქართველოს წარადგენს მარიამ შენგელია, გორი ხორმე შეიძლება, ხო. რა შემიძლია ვთქვა? ზოგადად მარიამს ძალიან დიდ პატივს ვცემ, ძალიან ვაფასებ. არ ვიცი, ვინც იცით, ან ვინც არ იცით, გეტყვით, რომ გვაჩვენე შენ ხმაში, როდესაც მე ვიყავი მონაწილე, მაშინ იყო ჟიურის ერთ-ერთ წევრად მიწვეული და როცა დამთავრდა ჩემი სიმღერა და გაირკვევა, რომ მე არ ვმღეროდი,
აიო ამ გოგოსთანო ცეკვა მინდაო ადგა და ჩემთან ერთად იცეკვა, ვის არ ვიცი, ვისაც გახსოვთ ეს კადრები. ვიდეოს ვერ, მაგრამ ფოტოს დავურთავ და მიხვდებით, ვისაც ნანახი გაქვთ და მარტივად აღიდგენთ მარიამს, არის ულამაზესი, უსაყვარლესი, ძალიან პოზიტიური, ძალიან კარგი აურის მატარებელი. თუმცა ერთ რამეში არ ვიცი, საკუთარ თავთან ვთანხმდები, რომ გონია ეს სიმღერა, რაც არის, არ არის საევროვიზიო. შესაძლოა ვცდები და შესაძლოა მე არ მაქვს ხა იმისის რომ აი ზუსტად გავსაზღვრო ევროვიზიის, მაგრამ მე როგორც მსმენელი ალბათ ევროვიზიისგან ცოტა სხვა რამ მინდა, ცოტა ისეთი მსუბუქი. თუმცა რა თქმა უნდა თავისუფლებაზე მღერის და თემა კიდე სხვა რამ არის და მით უფრო ახლა ჩვენთვის ეს თემები ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი. რა დედიკო? არ დამეწოდე. თუმცა რაღაცა ძალიან ვერ შემოვიდა რაღაც ეს სიმღერა ისე როგორც ვისურვებდი თუნდაც მარიამისგან. მარიამი ძალიან ისეთი გოგოა, ძალიან კარგი მონაცემებით და ეს სიმღერა მგონია რომ მისი არ არის. მგონია რომ მეტი შეუძლია ვიდრე არის ეს სიმღერა და მოითხოვს ეს სიმღერა. ბატონო? რა დემერე რო ჭამ. კი, ხო და მერე? შენი ხელით უნდა მიირთვა და იმიტომ. არ ვიცი როგორ ფიქრობთ თქვენ, არ არის ცუდი სიმღერა, მაგრამ არ არის ევროვიზიისთვის. ჩემი აზრი არის ასეთი. ზოგადად ძალიან კრიტიკულები ვართ ხოლმე ევროვიზიასთან დაკავშირებით. აი ძალიან, აი რა ვიცი, ვიც არ დაწასულიყო, აი ძალიან კრიტიკულად ვდგებით. მაგრამ ნუ რა ვქნათ, ეს სიმღერა ჩემთვის მიუხედავად ჩემი საზღურო სიმპათიისა, მაინც მგონია რომ თლად არ არის ევროვიზიის შესაძლოა პირიქით ძალიან მაგრადაც გავარტყით და ეგ სიმღერა სწორი არჩევანი იყო, არ ვიცი. ნახოთ, დაველოდოთ მოვლენებს, მაგრამ მე როგორც მსმენელი კიდე ალბათ სხვა რაღაც მინდოდა, არ ვიცი. თქვენ რას ფიქრობთ? მანამდე მე კარტოფილს ამოუღრევ. თუმცა როგორ არის ის, აი საბოლოო ჯამში რა სიტყავს ევროვიზია, აი როგორ სიმღერას სიტყავს, აი ვერ გაიგებ, როგორ სიტყავს. რაღაცებს რო ადარებ, მერე რაღაცა ახლანდელ მარიამის სიმღერაზე ფიქრობ, რომ არ არის საევროვიზიო. მერე რაღაცებს ნახულობ, რაც აი გავარდა და გადაირივნენ, კი, ამაზე იტყვი, რომ საევროვიზიოა, გამიგეთ? ანუ ვერ გავიგეთ, როგორი სიმღერები ჭრის. ამ სიმღერას, მარიამის სიმღერას აქვს რაღაცა ძალიან ეს მოაფრქვევს, ეგეთი მომენტები აქვს. მაგრამ აი რამდენად საევროვიზიოა მაინც აი გაჭრის, აი ეს, აი არ ვიცი რა. და ახლა ვუყურებთ სხვათა შორის უცხოელი ინფლუენსერებს, ვინც დადებითი ეს გაუკეთეს რა მარიამს და ვაუ და რაღაც აი გაოგნებულები რო უსმენდნენ რა. მაგრამ აი რო სკროლავ და ძალიან დიდი ნეგატივია, ვიხრჩობი. ნახოთ, იქნებ მარიამმა ლოკაცია შეიცვალა და რა თქმა უნდა მე შევიცვალე. ამიტომ გაწყდა, წყვეტა გქონდა, არ მინდოდა, მაგრამ ოღონდ ამან მიერთვას უკვე აღარაფერს დავეძებ. სამხარი რო არ ქონდა, ამიტომ მოშივდა, მაგრამ რაღაცა მთლად მოშიების არ იტყობა ეს არაფერი, დიდად. თემა გავაგრძელოთ. დედიკო, წამოჯექი საყვარელ და მე დაგაწვენდე. თემა გავაგრძელოთ, მეგობრებო, მარიამთან დაკავშირებით ვსაუბრობდი. ევროვიზიაზე, რომელიც მიკუნკულობს. ვფიქრობ, რომ ამხელა ნეგატივი, რასაც ის იღებს, ზედმეტია, ძალიან ზედმეტია და ძალიან არასწორია, იმიტომ რომ არ იმსახურებს არავინ ამხელა დოზით ნეგატივს ხალხო არ შეიძლება. ჩვენ თითქოს არავინ არ მოგწონს, ვინც მიდის და გასაგებიც არის, უფრო კრიტიკულები ვართ, უფრო და მოდი შევთანხმდეთ, რომ პირადად მე
და ძალიან ბევრი ადამიანი მეტად კიდე სხვანაირ მომღერალს ველოდებით, რომ თითქოს გაგზავნონ ევროვიზიაზე. მაგალითად, არის ერთი ჩემი ფავორიტი ბარბარა სამხარაძე, რომელიც ფიქრობ, რომ ევროვიზიის ფეხები ძალიან სწორად შეესაბამება მისი რაღაცა ეს ენერგეტიკა. არის კიდევ ნინი, არ ზუსტად შემოსახელი არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ იქნებ ფოტო ჩაგისვათ თუ წავაწყდი მის ვიდეოსადმე. უმაგრესი გოგო, ანუ არ ვიცი, ვოკალი აქვს, არა ამქვეყნიური, ისეთი მაგარი გოგოა. და კიდევ არიან რა რამდენიმე. თუმცა ესე რომ მაინც მარიამის წინააღმდეგი ესე არ ვარ, ნამდვილად არ ვარ, ალბათ ჩემი სიმპათიებიდან გამომდინარეც და იქნა გამომდინარეც, რომ ვიზუალი აქვს ძალიან კარგი, აქვს ხმაც კარგი, უბრალოდ მგონია, რომ სიმღერა თითქოს რაღაცა მოსაწყენია. არ ვიცი, ვერ გავიგე იცით. მოდი დედიკო მირთვი. აბძანდი თუ შეიძლება, დაწოლილი არ მივირთმევთ. აბძანდი მარიამ, ჯერ ისედაც აქ რომ მივირთმევ და არა მაგიდასთან არ მომწონს, ხო იცი შენ? არ ვიცი, ამბობენ ხოლმე, რომ ქართული ელემენტები რომ იმიტომ არ მოგწონთ, არა ჩემო კარგო, არა. არ ვეთანხმები ამ შესაძლებლობას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შევა ქართული ელემენტებით იყოს და გადავირიო ისე მომეწონოს, სულაც არ ვთვლი, რომ რადგან ქართულად არის რაღაცა, მაგიტო არ მოგწონს, არ არის ეს ასე. თუმცა უდიდესი ჰეითი რატოც აქვს, არის პირველი ძალიან დიდი ნაწილისგან ახლა მით უფრო როცა ასეთი ვითარება, რომ არის ქართული ოცნების მხარდამჭერი, მათ გამართულ კონცერტებზე იღებდა მონაწილეობას და ასე შემდეგ და ამის გამო ესვრიან ისეთ ტალახს, რომ რა ვიცი, როდის ჩამოიწმეც ვერ გეტყვით. გოგოს სახე აღარო ჩანს უკვე. მირთვი ჩემო სიცოცხლე. და გავიწყდა. ბოდიში და. ვაიმე ბოდიში. არ შეიძლება ამ ნიშნით ადამიანებს მივაყენოთ შეურაცხყოფა, არ შეიძლება. ამბობენ, რომ პირველ არხმა ამიტომ შეაჩერა მასზე, რომ რადგან ქართული ოცნების წარმომადგენელი იყო და ასე შემდეგ, მომხრე, თუ ეს ასეა, ძალიან ცუდად გვაქვს საქმე. თუ ამ ნიშნით აირჩა. ძალიან ცუდად გვაქვს საქმე. და როდესაც დამთავრდა ზოგადად ამ კუთხით რაღაცეები, ადრე როგორც იყო, რომ ამბობდნენ ფეხები თუ შეიძლება, რომ სოფო რო იყო, რომ მიშასთან რაღაც და ვაი და მაგიტო იყო, რომ ამდენ კონცერტებზე გამოდიოდა და რაღაცა და რო დავაკვირდეთ უამრავ ყველაზე ესეთი წამყვანი რაც კი ხდებოდა მღეროდა, ამ ლოგიკას თუ გავყვებით, არის ხო რაღაცა მარცვალი. ხო და თუ ეს ასეა და მარიამთან დაკავშირებით ამან გადაწონა ძალიან ცუდი. მე არც ირულ ხეჩანოზე არ გადავრეულ ვარ, წინა წელს ვინც გაგზავნეს. მოდი დედიკო, არ დამიწყებია სიყვარულო, გამოიქეციდე. მარიკო. ვიცი, 2 ცალიც და მივირთვი გთხოვ რა. არ გავგიჟებულ ვარ, თუმცა მაინც რაღაცა თითქოს ისეთი იყო რა, რაღაცნაირი სიმღერა. მაგრამ არ გავგიჟდი. ფეხები. მარიამ, ფეხები გაასწორე თუ შეიძლება, დე. როგორ შეიძლება ფეხებს უტრიალებ ხალხს წინ? არ გავგიჟებულ ვარ. მარიკო, სანამ ცოტას არ მიირთმევ, ვერ დავიძინებდე. უბრალოდ შანსი 1%-იც არ არის. სანამ მამა ჩემმა იცაუბრა, ყავა გამიცივდა და ყველაფერი. მოდიდე. მარიკო. მოდი დედიკო, აგაყენო საყვარელო, მოდი. ვიცი, ცოტა მიირთვი და დავიძინოთ. ხო და იყვნენ კიდე რა, ხა ადრე გაგზავნილებიც რო არ გავგიჟდი, კი არა საერთოდ შოქში ვიყავი, როგორ გაგზავნეს. თუ იმიტომ მიდის მარიამი, რომ ამ ხარდამჭერამ გადაწონა სირცხვილი ყველას. მათ ვინც ამ
ცირკში იღებს მონაწილეობას და მიიღო მონაწილეობა. ფეხი საყვარელი. მე ხო იცი დედიკო, არ მიყვარს რა დაწოლილი კვება, რომ თავზე დაგადგე, უბრალოდ ახლა ისე ხარ მოთენთილი, რომ აღარ გედავები, თორე აი რა არის ხალხო მოგწონთ ახლა რომ ნახევრად დაწოლილი მიირთმე, ეს ხო არ არის მოსაწონი არა. არ არის და ეს არ არის სწორი. მე თუ მკითხავთ ხა აი ვაფშე ტყუილა დავხარჯეს 92 თუ რაღაცა კალორია. რას ფიქრობთ გოგოებო? მით მოусმინეთ ამ სიმღერას. დედიკო, მოდი ორი ცალიც და დავწვეთ და. მოდი ჩემო სიცოცხლე. დედი, არაფერი გიჭამია რა. მოდი ჩემი ხათრით ორი ცალი. ხო, თუ გიყვარდე. სამი ხათრით. ადე კიდე. მარიკო. ადე ფეხზე თუ შეიძლება. ნუ მიბრაზდები. შეხო იცი რომ არ გიჭამია. მაგრამ ზოგი ისეთი იყო ჩვენგან გაგზავნილი წინა წლებში, რომ მარიამი პავაროტია იმათან შედარებით. ვფიქრობ, რომ სიმღერა არ შეირჩა სწორად მარიამთან დაკავშირებით და ავით მგონია, რომ მარიამი მეტად სხვა სიმღერას მოირგებდა ვიდრე ამას. აუ ჩემი აზრით. მაგრამ ძალიან ცუდად მომხვდა თვალში და მხვდება და აეგ მასხავს სისხლი უცხოელი ინფლუენსერები რომ წერენ ვიდეოებს რა კატეგორიებად რო ალაგებენ ევროვიზიის მონაწილეებს მარიამის სამწუხაროდ მე ვინც ვნახე ძალიან ბევრთან თითქმის ბოლო ადგილებზე ანაწილებენ რაც ძალიან კინეულია და უწერ ხოლმე კომენტარს რატო? იმიტომ რომ მაინც ჩემია, მაინც ქართველია და ძალიან ცუდად ხდება თვალში, როცა ქართულად უწერიათ უცხოელი ინფლუენსერებთან, რომლებიც ისედაც გვაკრიტიკებენ, რომ სირცხვილო საქართველოს სირცხვილო და რაღაც. პირიქით უნდა დავიცვა და უნდა ვუთხრათ, რომ იცი რა არის ეს ასე არ არის. და პირიქით დავუგულოთ, გული დავუწეროთ, კი დავუგულოთ მათი ბოლო ადგილზე გადავსკუპება, გული დავუწეროთ, რაღაცა სიმპათია გამოვხატოთ. ჩვენია ხალხო, ჩვენია, ასეთია, ისეთია, არ მოგწონს, ჩვენია. გამოხატე შენი რაღაც აზრი, მაგრამ რაღაც უცხოელი ინფლუენსერებთან ვანძღავ, აი რა ვიცი, აბა. მიირთვი დედიკო. ერთი სიყვარული. ხელი მოკიდო, მოდი სიცოცხლე, მოდი ჩემოლა. წამოწექი ის. არ მგონია სწორი და რა ვიცი არ არის რა ეს მართებული რომ იმდენი კომენტარი შემხვდა ასწორებენ ამ გოგოს მიწასთან კაცო რა ვიცი მე და თუ უფრო აი უცხოელებთან რომ ასე გამოხატავთ ზისხს ძალიან არასწორი მგონია და ძალიან მხვდება გულზე ძალიან ბევრი არ მომწონებია მაგრამ როცა უცხოელი ინფლუენსერები განიხილავენ ქვეყნებზე კატეგორიებად ალაგებენ, მე მაინც ჩემ საქართველოს ვუჭერ მხარს და მათ ვეკითხები, რომ რატო ეს ადგილი, თუნდაც აი ბოლო ადგილი და რაღაც რა. არ არის სწორი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართული სიმღერა არის ძალიან საამაყო ჩემთვის, ამას ყოველთვის ვიმეორებ. და ახლაც გავიმეორებ, ჩემთვის ქართულ სიმღერაზე ღრმა და მაგარი არ ვიცი კიდე რა შეიძლება იყოს. სულ ეკალი მაყრის ხოლმე, როცა ქართულ ხალხურ სიმღერებს ვუსმე, ხო, აი მაგალითად რა. და ისეთი სიამაყეა ჩემთვის ქართული სიმღერა და ისეთი ქართული სიმღერას რო უსმენ, უნდა იფიქრო. ანუ ქართული სიმღერა არ არის მარტივი, რომ გავიგე და მორჩა. ანუ ქართული სიმღერას კიდე მოდი ჩემთან სიცოცხლე, მოდი დედიკოსთან მოდი და ჩაგეხუტები, მოდი ჩემო პატარა, მოდი ჩემო სიცოცხლე, მოდი ჩემო, მოდი. აქ უნდა გადავაგდე და ახალი სახურები უნდა გიხდი. დიდი მადლობა ჩემო, დიდი მადლობა და
უნდა იფიქრო ქართულ სიმღერას რომ უსმენ, უნდა იფიქრო რა, იმიტომ რომ ძალიან ღრმაა ქართული სიმღერა, ძალიან ღრმაა და ისეთია, როგორ შეიძლება ჟურნალისტელმა არ დაგიაროს ძალიან ტანში, ხა გააჩნია რა სიმღერაა, ხო? და ქართული სიმღერა ძალიან რთული აღსაქმელია ყურისათვის. და მით აი აქ დაწეკი დედიკო, სიყვარულო მობრუნდი დედიკოს ლამაზო, გადმობრუნდიდე და მით უფრო ევროვიზიისთვის მგონია რომ კიდე გაუგებარი იქნება რაღაცა მეტნაკლებად მით უფრო ესეთი სევდიანი სიმღერა და რაღაცა ესეთი. არ ვიცი, ასე ვფიქრობ. მაგრამ გამძლებას ვუსურვებ მარიამს, იმიტომ რომ რეალურად იმდენად დიდი რაღაცის გაძლება მოუწევს, მგონი წარმოდგენას არ აქვს. ჯერ არც წასულა ესე და არც მღერია და უკვე რა ამბავია და უკვე ისეთი ამინდი შეიქმნა, რომ რა ვიცი გვეპარება ვინმეს ეჭვირო, ხა 10 ევროშიც ვერ შევალთ კი არა, 15 ევროში და 20 ევროშიც ალბათ ვერ შევალთ. დიდი ალბათობით რა განწყობებსაც ვხედავ ყოველ შემთხვევაში, აი უცხოელების რაღაცა ვიდეოებს რომ ვუყურებ. თუმცა რა იცი, იქნებ გაგვიმართლოს და 20 ევრშიც მოხვდეთ. არავინ იცის ეგ, თუმცა კიდევ წუხარ იმაზე, რომ ჩვენი მეზობელი ქვეყნები, რომლებსაც ჩვენ ვაძლევთ რეალურად ხმას, სამწუხაროდ თვითონ არ გვაძლევენ ხმას. გვინახავს ხო ეგეთი ქვეყნები წინა წელს. მაგრამ ნუ ხო, ხელი მოგცე, მოდიდე, წამოწევი. მოდი ჩემო სიცოცხლე, შენთანაა შენი დედიკოდე. შენთან არის გაჭირება. რა ვიცი, ესეთი ის მაქვს დამოკიდებულება იყვნენ და არიან ძალიან ბევრი ისეთი გლეჯე და არ ვიცი, აი მაგალითად რა პრინციპით ირჩევია, ან ცოტა ვერ გავიგე სიმართლე რო გითხრათ. ვერ გავიგე. აი ეს სიმღერა რა არის, იცით, აი ნახე ძალიან ბევრს თავის ქვეყანას მიაქვს თავისი სიმღერა და აი ბერძნები აიღეთ ძირითადად ხო თავისი სიმღერებით მიდიან რა, ანუ თავისი ენის სიმღერებით მიდიან, ბერძნულით მიდიან და ფრანგები მაგალითად იგივე ხო, აი ძალიან ბევრი რა. მაგრამ ნახეთ, აი მაგალითად ბერძნული ყურს უკვე ისია, ძალიან თითქოს ნაცნობია და ხშირად გვესმის, ასევე ნუ ფრანგული ხო გვესმის და გვესმის და ძალიან ბევრი კიდევ რა, მაგრამ ქართული ასე ხა მთელ მსოფლიოში არ არის ესე რომ აი უსმენდეს ხალხი ეხა შენ რაღაცა იმას არ არის ასე რა. ამიტომ ალბათ უფრო მეტად ვერ გაგვაქვს ქართულით რა ამ შემთხვევაში აი ესეთ კონკურსებზე. აქ ხა საბავშვო არ ითვლება ევროვიზია, იმიტომ რომ საბავშვო ევროვიზიაზე მადლობა ღმერთს რაღაცნაირად წინ მაინც ვართ და ძალიან მიხარია და გულში მატკივრობ ყოველთვის. მომეცი ხელი დედიკო, ჩემო ლამაზო, ხელი მომეცი სიყვარული. მოდი ჩემო ლამაზო. მოდიში რა, მოდიში, თვალი გამერხარად. არ გეცხობდები. არა, ჩემო სიყვარულო, მომიხდიბოდი შტე. მოდიში. მოდი აქ დამატე თავი გინდა, აი ასე, ოპლაც, მოდი ბალიში დავდოთ, მოდი სიყვარულო, მოდი დე, ჩემთანი, მოდი, ჩემო სიცოცხლე დე. ძალიან არ მინდა რომ დაიძინოს, მაგრამ ახლა რო არ მივუშვა ნებაზე, გუშინდელივით დაემართება და მერე ნუ აი ძალიან ავირებით ამიტომ. თუმცა მაინც კარგად ეძინა. გუშინ მაინც მეტაკლებად კარგი ის გქონდა, ანუ გრაფიკი, მაგრამ ახლა მერჩენია რომ დაიძინოს ყოველ შემთხვევაში. რა უნდა მოხდეს ახლა, რომ უცხოელმა ვიღაცა ფიტიკუშკა ინფლუენსერებმა ლანძღონ ჩემი ქვეყანა და მე მათ ვუგულო და დავუგულო ეს ლანძღვები და მერე ვუწერო რომ ხო თქვენ ხართ სირცხვილი ჩემ ანუ შანსი არ არსებობს, აი არ დაუწერ რა. რატო აკეთებთ ხალხო?
ისიც გვეყოფა, რომ მოწონებაზე მეტად ვიდეოს, რომელიც რგოლი ტრიალებს, არ მოწონება აქვსო რა და ისე გულზე მომხვდა, ისე ცუდად გავხდი, ისე იმოქმედა ჩემზე, რომ აი არ ვიცი. ძალიან ცუდია, ძალიან და თქვენ მარიამის ადგილას დააყენეთ თავი რამდენად დიდი ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ არის და რო დასრულდება კონკურსი, მერე რა დაიწყება? უარესი ტალღა დაიწყება, დარწმუნებული ვარ და უსურვოთ გამძლეობა, უსურვოთ წარმატება თუ მისი სიმღერის გამო და მისი ყველაფრის გამო აირჩა მარიამი მაგალითად ვუსურვებ უდიდეს წარმატებას და აი რა ვიცი ყველაფერისთვის უნდა იყოს მზად და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ძლიერი გოგოა და იქნება მზად ყველაფრისთვის მაგრამ და სულ ეკაშკაშოს აი არ ვიცი ყველაფერი კარგი მემეტება იმდენად ჩემთვის ძალიან დადებითი რამ იყო ის რაც მოხდა მაშინ გადაცემის ჩაწერის დროს მაგრამ თუ იმიტომ შეირჩა ეს კონკრეტული ადამიანი რომ მხარდამჭერია და ამიტომ მოხდა მისი წარდგენა მაშინ მაშინ შედეგებზე აღარ უნდა ვინერვიულოთ და აღარ უნდა ინერვიულოს მის შედეგებზე პიროვნულად რაც მოხდება და რასაც ახლა ხალხი იმეტებს მისთვის და ჯობია რომ შევწყვიტოთ ხალხ არ შეიძლება ასე წარმოდგენა არ გაქვთ თქვენ რა ებიწერება აი არ ვიცი ვინც არ ათვარიელებთ მსგავს რაღაცებს ნახეთ უბრალოდ რა ები ხდება ანუ ისე TikTok-ი არ გაქვთ იმას გულისხმობ ბევრს არ აქვს TikTok-ი რთულია ძალიან მძიმეა თქვენ მის ადგილას წარმოიდგინეთ უბრალოდ ძალიან თორე სულ არ მინდოდა გეხოცებთ ხე ირუ ხეჩანოვის გაგზავნა ევროვიზიას ხეჩანოვის გარდა ისეთები ყავს ხალხო საქართველოში ისეთი გოგოები და ბიჭები ყავს რო ღეჭავენ აი საევროვიზიოდ გამზადებული ტიპაჟი ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რომ აქ არ არის მხოლოდ ნიჭით გამარჯვება ჩვენ ხო კარგად ვიცით ეს კაცო როგორ არ ვიცით მაგრამ მოდი მსოფლიოს დავანახოთ რომ ნახეთ რა მაგარი ვიღაც გამოგვაგზავნეთ მაგრამ იმიტომ რომ თქვენ იქ რაღაცეები ამიტომ დაახევინეთ უკან კი ჩვენ ესეთი მაგრები ყავს ეს დავანახოთ ხო შეიძლება არაფერი მაგას საწინააღმდეგო ხო პიროვნულად ხეჩანოვთან ირუსთან არაფერი ძალიან საყვარელი გოგოა ძალიან პოზიტიური გოგოა გააგზავნეს სიმღერა წამოვიდა და ხო რა ვიცი ყოველ შემთხვევაში არც ძალიან ცუდი სიმღერა არ იყო მაგრამ უკეთესი გვინდა ყოველთვის ჩვენ რა უბრალოდ გონია რომ აი რატო გაგზავნეს აი უბრალოდ კიდევ დავიცენტრე როცა მართლა მაგარი გამზადებულები ყავს აქ მაგ კონკურსისთვის რატომ უნდა გაგზავნილიყო ირუ ხეჩანოვი და კიდე ადრე ვინც იყვნენ გაგზავნილები კიდე ძალიან ბევრი მაგრამ მოდი იმათ დადებულ ვიდეოებზე სადაც წერდნენ რომ უირა კარგი ვიღაც არის ქართველების კომენტარები ფუφ და ზიზღის სმაილები ჩვენ ქართველებზე ჩვენ წარგენილ ადამიანებზე იყო ეგ რაც ძალიან არასასიამოვნოა რა ვიცი ჩემთვის არასასიამოვნოა არ ვემხრობი პირიქით მემძულს მსგავსი რაღაცეები მოკლედ რო შევაჯამოთ თქვენ რას ფიქრობთ დამიწერეთ წარმატებები საქართველოს ყოველთვის და იმედი დავიტოვოთ რომ თლად ბოლო ადგილზე არ გავალთ იმიტომ ძალიან მტკივნეული იქნება დარწმუნებული ვარ ზოგადად ჩვენთვის ყველასთვის იმიტომ რომ ყველას უნდა რომ წინ წავიდეს არავინ ვიცით რა მოხდება უფრო მეტად მოდი შევთანხმდეთ რომ პოლიტიკური ნიშნით ამოიჩემეს ეს გოგო და არა იმიტომ რომ სხვა დროს რო წასულიყო ეს ყველაფერი იქნებოდა ასეთი ლანცვაგინება ასეთი ზიზღი ასეთი ქვისროლა იქნებოდა აი ეს კითხვა დაუსვათ ძალიან ბევრმა ადამიანმა საკუთარ თავს რა ნიშნით ვლანძღავთ ამ ადამიანს იმიტომ რომ არ მოგწონს მისი მონაცემები და სიმღერა თუ იმიტომ რომ მიეკუთვნება ქართული ოცნების მხარდამჭერების სიას თუ იმიტომ რომ არც ის გვინდა არც ის გვინდა ანუ რატომ
გვაქვს ეს დამოკიდებულება და მაინც რაც არ უნდა იყოს, უკვე ყველაფერი გადაწყვეტილია, გაგზავნილია და ვუსურვოთ წარმატებები. დაგემშვიდობები, ძალიან დიდი მადლობა რომ მიყურეთ. ხვალ გვაქვს დღეს გქონდა ძალიან დატვირთული დღე, ღია გაკვეთილისთვის ვემზადებით. ხვალ არის ღია გაკვეთილი და დღეს გენერალური რეპეტიცია იყო, ინგლისურის ღია გაკვეთილია, მაგრამ ეს არის უბრალოდ ღია გაკვეთილი. ეს არის როგორც სპექტაკლიც ასევე და ხვალ აქვთ ბავშვებს და ძალიან დატვირთული დღეებია ეს დღეები და მე უკვე იწყება ჩემი ზეიმების აქტიური მზადება. წარმატებები ჩემ ბავშვებს ხვალ, ასევე თქვენ და წარმატებები ჩვენს საქართველოს ევროვიზიაზე. მზად ვართ. რა შედეგიც არ უნდა დადგეს.